საქველმოქმედო აქცია გვაქვს. ეს აქცია ტრადიციულია ჩვენთვის, ყოველწლიურად ტარდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული დღებითი ესისთვის, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში მოსწავლები ემზადებიან ამ დღისთვის და ელოდებიან ამ დღეს. ეს დღე არის ბიჭი ესისთვის სიყვარულის დღე, თანადგომის დღე, ეს არის გაზიარებული სიკეთის დღე, ერთგულების დღე და ამიტომ ყველას ძალიან გვიყვარს. ჩვენ სკოლას ჰყავს ბენეფიციარი 13 წლის ცოტნე მიკუტიშვილი, რომლისთვისაც უკვე რამდენიმე წელია ჩვენ ატარებთ ამ საქველმოქმედო აქციას და ეს აქცია ეძღვნება ჩვენს კურსდამთავრებულს ნიკა მესხს, რომელიც სწავლობდა ჩვენ სკოლაში და სამწუხაროდ დღეს ჩვენს გვერდით აღარ არის. ეს აქცია არის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი დატვირთვის მქონე ბიჭისელებისთვის. მოსწავლეებს გარკვეულწილად სამოქალაქო ცნობიერების ამაღლებისათვის ქველმოქმედების კეთება ვასწავლოთ. ვფიქრობ, ეს მათ ყოველთვის გამოაკეთებათ მათ ცხოვრებაში. ბიჭებს ინდომი ყოველდღიურად ამ სკოლაში ჩვენ ვასწავლიან სიკეთის კეთებას. ჩვენ ყველა ამ დღეს ყოველდღიური დიდი ბედნიერებით, რადგან ჩვენ გვიძლევა საშუალება, რომ ფინანსური დახმარება გავუწიოთ იმ ბავშვებს, რომელთაც მართლა შეგვიძლია.